მოგესალმებით ძვირფასებო. იცით თუ არა თქვენ, რომ ჩვენი IVE აკადემიის ფარგლებში თქვენ შეგიძლიათ შეისწავლოთ ტარო და გახდეთ ტაროლოგი, სწავლოთ ტაროს გაშლა. Მე, როდესაც ვიყავი ბალიზე, ამ წლის დასაწყისში, შევხვდი უმაღლეს სპეციალისტს უკრაინიდან, რომელიც ცხოვრობს ბალიზე, კრისტინა როზოვა, და მას აქვს ძალიან მრავალმხრივი განათლება, არის ჩინეთში, ოსტატებთან ნამყოფი, შესწავლილი აქვს როგორც კლასიკური ფსიქოლოგია, ასევე სხვადასხვა ეზოთერული მიმდინარეობები და ის არის ასევე უმაგრესი ტაროლოგი და სწორედ მასთან ჩავწერეთ ეს სასწავლო კურსი. ანუ კრისტინა ლექციას კითხულობს და მე ვთარგმნი. Და რა თქმა უნდა, ამის ჩაწერისას მეც შევისწავლე ტარო და ახლა უკვე მაქვს ორი დასტა, ეს მეორე დასტა, პირველი დასტა, რომელიც ბალიზე შევიძინე, რომელიც ესპანეთში დავტოვე და გამომიგზავნეს ახლა დამიბრუნდა, ეს არის მეორე, კი არა, პირიქით პირველი დასტა და ძალიან მომწონს და მეხმარება. ჩემთვის სხვებისთვის არ შლი, ჩემთვის შლი ხოლმე, რაღაც მინიშნებებს ვიღებ ცხოვრებაში. ერთ სიტყვით, საოცარი ინსტრუმენტია. აქვე გეტყვით, რომ ქრისტინა არის, ხშირად არის ხოლმე, რომ ვაიმე ტარო რაღაც ეს ჯადოქრობა, რაღაცა მაგიასთან ასოცირდება, შავ მაგიასთან ასოცირდება. Არა, იქნება ინსტრუმენტი თეთრი თუ შავი, ბოროტი ძალების ინსტრუმენტი თუ კეთილი ძალების ინსტრუმენტი, ეს არის დამოკიდებული იმაზე, ვის ხელთ არის. როგორც დანა, დანით შეიძლება, არ ვიცი, შესანიშნავი საჭმელი გააკეთო და შეიძლება ადამიანი მოკლა, ხომ? ასევე ატაროც, ეს არის უბრალოდ ინსტრუმენტი და თუ კი თქვენ გსურთ, რომ თეთრი ენერგიის, კეთილი ენერგიის მატარებელი სპეციალისტისგან შეისწავლოთ, ნახავთ კრისტინას და მიხვდებით, რომ დიახეს მართლაც ასია. თუ კი დაინტერესდით ტაროს კურსით, მოგწერეთ, მით უმეტეს, რომ ახლა საზაფხულო ფასდაკლებები მოქმედებს. დროებით.